კოალიცია ქართული ოცნება საარჩევნო სისტემის ცვლილებას იწყებს. საარჩევნო სისტემის რეფორმისთვის საჭირო საკონსტიტუციო და საკანონმდებლო გადაწყვეტილებების მიღება მიმდინარე წლის ბოლომდე იგეგმება. საპარლამენტო უმრავლესობის შეჯერებული პოზიციის შესახებ კოალიციის ლიდერმა ირაკლი ღარიბაშვილმა ისაუბრა. მისივე თქმით, 2016 წლის შემოდგომაზე საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება დღეს მოქმედი შერეული სისტემით, რომელშიც საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შესაბამისად მნიშვნელოვნად იქნება შემცირებული მაჟორიტარული ოლქების ამომრჩეველთა რაოდენობის შორის დღეს არსებული დისბალანსი და დაწესდება 50%-იანი ბარიერი. კოალიციის გეგმა 2016 წლის შემდგომი პერიოდისთვის პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლასაც ითვალისწინებს. საჭირო საკონსტიტუციო და საკანონმდებლო გადაწყვეტილების მიღება იგეგმება მიმდინარე წლის ბოლომდე. ჩვენ გეგმავთ, რომ 2016 წლის შემოდგომაზე საპარლამენტო არჩევნების ჩატარებას მოახდინოთ დღეს მოქმედი შერეული სისტემით, რომელშიც საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შესაბამისად მნიშვნელოვნად იქნება შემცირებული მაჟორიტარული ოლქების ამომრჩეველთა რაოდენობა შორის დღეს არსებული დისბალანსი და ასევე დაწესდება 50%-იანი ბარიერი.